А які дві дитини, а які тари жата? Так, гай, що? Ой, це... Так, хлеб. Ანუხის ყველა მონაწილე ახლადში უნდა თავდეს სამისოთ ამ დანაყოფის ყველა პანი დაკავებული ან ჩაბარდა ან ექვემდებარება და ემორჩილება სამისოთ ხელმძღვანელობას. ამად გარდა აქ ამ შენობაში იმყოფებოდა რამოდენიმე სამოქალაქო პირი, ყოფილი ოფიცერი. აქ ლაპარაკია ცნობილ უკვე რამდენიმე ამბოხების კონსულ კრიალაშვილზე და ოთანანდეზე. ისინი როგორც ხოლოს დაიპარნეს вот Рогоцкий сам когда на дайте статуе вам на телеста канон за замочилеба там же вам шлега сразу сами туда на кофе писал кашену а калишен на 5 километров или до миллиардов а це намало до сада сами что тренеры охотили кеши ам панам самокалако пилебис попили офицеры из нас когда 500 метров мусамсахуре а в этом случае იმყოფება მეოთხე ბრიგადის ტერიტორიაზე მიმდინარეობს მათი დაკითხვა. ხოლო ამოქის მოცულები არიან დაპატიმრებულები, ხელმძღვანელობაში მათ მეთაური. ეს გარეწარი ტელეფონით რომ ელაპარაკე წევა. ის არის დაკავებული. დაგვარი არის. ეს არის. კოლგიაში, კოლგიაში. კოლგიაში და არის მაგის ჩინი. პოლკოვნიკი. პოლკოვნიკი. მას პოლკოვნიკობა ეხლა მიიღო რიგარეშე. აი, ამას ინახ ერთი პრიფისი. ეს მხოლოდ ნიშნავს, რომ დაგვარეჭებთ ამ ტიტულებს. ეს დანარჩენები ვინ არის კიდე დაკავებული? აქ არის ნასმეთაურები და სხვადასხვა დანაყოფის ხელმძღვანელები. ყველა მათგანი არის ამ შემთხვევაში ფოტო გამოძიების ქვეშ. რა სამოქს, რა სამო პირველად რა გვინდოდა? შეიძლება ასე ვთქვათ, აღაფორციონებული გულები. იმიტომ მე რომ ველაპარაკე, ამან ვერაფერი ვერ გამაგებია, რაღაც მოზვერივით ბუხულებთ რაღაცას. და სინამდვილე ის იყო, როგორც მივხვდი, რომ უნდა უნდა დროის მოგება რაღაცის მოლოდინში. და მე ვუთხე რომ 1 საათს ვადრე ზუსტად. და მე ჩვენი ოპერატორი მასწავლებდა რომ ვიცით ეს გამოაქვეყნეთ. გაცვლა ჩანს ყველი ამ ადამიანების უფრო გზელმა პროვალი გეგმები როგორც არის დუსების მოწვევა და სხვა. და ჩვენ კიდე გამოაქვეყნეთ სხვა მასალებს უფრო ჩვენ ჩარის კაცები ისროდეს. უნდა შეამოწმოს ხო მაინც მე. ვარ შეოდა რო აწოდეს ეხლა იმ 5 დღეს უკან. ხო. ეს ხე შაბათი. ვიღავ მცხეთაში ძმო. იქიჭდა 6 გენერალი. ა. ესე იგი. კობა, კობალაძე. აღარაშვილი. ფირცხალაიშვილი. თევზაძე. უჩავა, უჩაძე. დაბალ გენერალი შეერავის პოზიციაზე. და გიას კრიალაშვილი. კაცი რომელმაც თავის ზოლს შექმნა თეთრი გიორგი და მხედრი ვიტა. გენერალის ჩინი აქვს ხა, მითხეს გენერალო და კომიტი გამოვიდა. ხო, შემდეგ ისე. მე შვიდი არის ჯევალ გახუბიძე. შვიდი ჯევალ გახუბიძე. ეს რაც ვიცი და რაც ნახავს, გამიგეთ. მე ჩემს იყოს რა თუ ჩაიწა. აი რაც უნდა ხედო, ვინც უნდა ხო. ან ისინი ჩვენთან ერთად იქნებია? არა, ჩვენთან ერთად ავტომატიკი არ ჩვენდება. არა, არა, სა რა არის ცევერი? სასტავში, სასტავში იქნება. ისინი კრიშა. ხო, მაგას გიმენდი. ჰა. შემდეგ ესე რა ხდება გიშჩი და ესე. მე არ ქსელია. რუსები მოდიან. ხუთი ას კაცამდე გაზრდეს რა. ხო, ხა მე მაგი ვერ. მაგას ვერ 5000 კაცამდე ჩული. 5000 კაცი მოდის ორი ბრიგადა. ჩერდებენ ნატახტაზე.
ati dușetis da sketavi, ma ratulat da 5000 katsian kolona, tu samogdeni samkhedoshi galtur usteto ra mkonia. Vici 5000 katsian kolona rakhelas izeleba. Ai arici 12 kilometrze. Rameshvili, Bokeria, Merabishvili. Ai Janashvilze ukatchao da minda, bichu chemta saxshia musuda deda chemis gamutsvali khatchabule kna jami da. Magasats upirebe. Cum ai fost aici? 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 Cum ai Ai papi se tișește cu ala mirirept. Voi da ne tădeben, șevalt, cavilor. Șemde, zmeu, tamași din argadi zarau, da, sana vihne, va rusete. Nu e asta, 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 nu e Tomica, ce anu, ce? Zicero, hoa, ce mude ne gândea. Se, merica de tiga uita. Hoa, va și de ceamua, mama da de ceamua, halba și ceamua, ide hoa, schina, da, nu uita. Israguari, a vizis, milionari, da. Levan pirveli, levan pirveli. E ce ce vici, da? A kiran gaudio, te smeze. E ce e, hoa, ide la unde mi-e tocmai. Cum e să-i garciu în bicheteva? Când e garciu în bicheteva, ai ce să faci parlamentul? Mi-a dat parlamentul și vicnevi, scarie se ura, i se omare în bicheteva. În tabla asta stau gigi, gigi, gigi. Mere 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 Nu, Când ești în mare, magii sunt mici, uzani, nu sunt mici, uzani, nu sunt mici. Ce? Da, vine aho, care e ce? Georgia was uncompromising. He demanded Georgia's total independence and the removal of all foreign troops. In three successive elections, he and his supporters won more than 86% of the vote against a wide field.